მზე, ზღვა, ლამაზ-ლამაზი მანდილოსნები ცავსე სანაპირო. სხვა რა უნდა ინატროს ადამიანმა კარგი დროის გასატარებლად. ამას კიდევ ახალბე და აჭარა Fashion Weeks თუ დავუმატებთ. თამამად ვიტყვით, რომ მისმა მესვეურებმა ამოცანას თავი კარგად გაართვეს და ეგრეთ წოდებულ ფეშენისტებს ბათუმში თავი უკლებლივ მოუყარეს. მოდი სკვირელს 30 ივლისიდან 2 აგვისტოს ჩათვლით ახლად გახსნილმა საცხოვრებელმა კომპლექსმა, პალმა აპარტამენტმა უმასპინძლა. მოდი სკვირელმა ერთად ქართველი და უცხოელი დიზაინერები შეკრიბა. თუმცა მთავარი ისაა, რომ მოდური ციებცხელება აჭარასაც გადაედო. Я Fashion Week, тем более я уже давным-давно, да, в этой мире моды нашей. Это для развития нашей страны, для развития нашей моды. А тем более этот Атяра Fashion Week, Чёрное море, Черноморский бассейн. Это всё настолько заманчиво и всё. Тем более и новые лица мы ищем, новых дизайнеров ищем. Во-первых, это будут мастер-классы всякие, для того, чтобы они ознакомились. Помимо того, что мода – это культура, это еще и бизнес. Потому мы большое такое ударение делаем на бизнес тоже обязательно. Дрэс Гайвс на разговаривал шоу-руме. Да, в Тховдром, Овел Дрэш, я говорю, я увидел это в Ихилот. ფიქრობ, რომ ძალიან სასიხარულოა ესეთი რაღაც კეთდება აჭარაში. ფიქრობ, რომ გაამართლებს, თუ ამას სწორად გააკეთებენ, დარწმუნებული ვარ ამაზე, ყველაფერს სწორად გააკეთებენ და მინდა უსურვა წარმატებები და მინდა რომ ბევრი კარგი დიზაინერი აღმოაჩინონ აჭარაში განსაკუთრებით. თავ აჭარას მივულოცა ორგანიზატორებს და ამ იდეის სულისშემდგმელებს, ეს ძალიან კარგია. რაც მეტად ქართველი წარმოადგენს თავის ნიჭიერებას, მით უკეთესია და თავარი ასეთ ღონისძიებები ბევრი ჩატარდეს და მსგავს საღამოებზე ყოველთვის იკრიბება ესეთი ძალიან შემოქმედებითი საზოგადოება. ამიტომ ხმე ასე პროგნოზებს ვერ ვიტყვი, თუმცა პირველი რაც ძალიან თვალში მოხვდა, ყველაფერი ძალიან ლამაზად არის გაკეთებული გახსნისთვის და ხალხი უკვე ძალიან ესეთ ექსტაზშია შესული. ეს ის ყოველდღიური საზღო კოლექცია, რომელსაც შეგვიძლია ჩაიცვა შლოპანცებზეც, ქუსზეც, ჩუსტებზეც. აჭარა Fashion Week-ი ახალბე და დიზაინერებსაც ზრუნავს. ამის დასტური კი სტუმრებს შორის უცხოელი ბიზნესმენების სიმრავლეა, რომლებიც თამამად შეიძლება პოტენციურ ინვესტორებად მივიჩნიოთ. ღონისძიების პირველ დღეს მხოლოდ ჩვენებით არ ჩაუვლია. საღამოზე ქართულმა შემსრულებლებმა იმღერეს. მინდა ვთქვა, რომ არაჩვეულებრივი გარემოა პირველ რიგში, მზე, ზღვა, წყალი, ძალიან კარგი ხალხი და ბევრი ახალი ბრენდის წარმომადგენელი. ამიტომ მოხარული ვარ მე Marigold-ის სახელით, ანუ სტუმრის სტატუსით ამ ბრენდის წარმომადგენელი ვარ დაპატიჟებული და რაღაცა მოლოდინი დიდია, რომ ყველაფერი იქნება ძალიან წარმატებულად და კარგად კიდე 2 დღე გვაქვს წინ და ვნახოთ. Я очень люблю, когда мода совмещается с искусством. Когда одежда – это не просто одежда, когда одежда – это самовыражение. В этом плане, безусловно, коллекция Манана показала нам, что это реально, это красиво, это носибельно. პირველი დღის პერფორმანსი მანანა გოგლიჩიძის თეატრალური მოდის ჩვენებით დაიხურა. კოლექციაში შუა საუკუნეების მდიდრული კაბები და ძვირფასი სამკაულები იყო წარმოდგენილი.
გავაკეთებ ლამაზი მოდის თეატრი. ეს არის პირველი ნაბიჯი და მე მინდა რომ საქართველოში ჩამოვაყალიბო მოდის თეატრი და ამ ხაზით განვაგრძო მუშაობა. აჭარა ფეშენ ვიკის მეორე დღე თოროჯ გერნაიას პერფორმანსით გაიხსნა. მისი როგორც კონცეპტუალისტის შემოქმედებას ბევრი ჩვენგანი უკვე კარგად იცნობს. თოროს ინსპირაცია ამჯერად პეპლის ეფექტი გახდა. იდეა მქონდა მე როგორც კონცეპტუალისტი და არა კომერციული იდეა მქონდა, ესე იგი პეპლის ეფექტი არის, ანუ ზღვარი სილამაზესა და ანუ როცა მთავრდება სილამაზე რა რჩება შემდეგ. ჩვენება კი დალოდ ჯგუფმა წარმოიდგინა. ამ უკანასკნელის ინსპირაცია ქართული ნაციონალური კოსტიუმი გახდა. აბრეშუმის ქსოვილები, თხელი საზაფხულო კაბები, ჩალის ქუდები, კაბა ხალათები თუ საწვემარი ლაბადები საზაფხულო გარდერობში მოხვედრის იდეალური პრეტენდენტია. ძირითადად, როდესაც მუშაობდი, ინსპირაცია იყო ჩვენი ქართული კოსტიუმი, ხოლო ჩემი მთავარი მიზანი იყო ის, რომ არ დამსგავსებოდა რაღაცა თეატრალურ ტანსაცმელს და ხელებიც იყო ქართული გამოყენებული. რაც შეეხება აჭარა ფეშენ ვიკს, ძალიან მიხარია, რომ ჩატარდა, პირველია, ალბათ რაღაცა ბევრი ისინი გვაქვს ხარვეზები, მაგრამ ალბათ მომავალში ეს ყველაფერი რაღაც ფესტივალის სახეს მიიღებს და ალბათ ყველასთვის უფრო მისაღები გახდება. მე დღეს დალოდი მაცვია და ძალიან მომწონს ამ ჩვენთან როიწყვან, აი ახლად აღმოჩენილი დიზაინერებისგან მაკას ძალიან დიდი მომავალი აქვს, ძალიან კარგი იმედები მაქვს, ვიცი რომ გაამართლებს და ძალიან მომეწონა მისი pre-collection. შავი, წითელი და თეთრი ფერები ჭარბობდა ალექს ჩსენის კოლექციაში. ყაზახმა დიზაინერმა ქსოვილები ყვავილების ნაკარგებით გააფორმა და კაბებს კიდევ უფრო ჰაეროვანი ელფერი შემატა. Тема не было, потому что эту коллекцию мы сделали специально для Аджари, Аджара Fashion Week. То есть это такая круизная, морская, поэтому я вообще не работаю с цветом, я работаю только в черно-белом варианте. Поэтому как бы лето, и получилось, что нужно сделать более цветное только из-за этого. Все. Коллекция Алексея Джен. Ну, я, конечно, счастлива, что это мой друг. Но если говорить профессионально и объективно, это его коллекция, наверное, одна из лучших. Он попал в десятку. Первая по цветовой гамме, по выбору тканей. Это прям десятка. ტრადიციულად საზღვაო თემატიკით წარსდგა სტუმრების წინაშე აკანანი ტაშვილი. დიზაინერი, რომელიც ღია ფერების შერეულ ქსოვილებთან მუშაობას ამჯობინებს, არც ამჯერად ყოფილა ამოუცნობი. კოლექციაში ძირითადად წულის ქსოვილი, თხელი შიფონი და ზოლიანი პრინტები გამოიყენა, თუმცა თავისი სავიზიტო ბარათად ქცეული სტილი ისევ არ დაუკარგავს. აღმოსავლურ მოტივებზე აგებული კოლექცია რუსეთში მოღვაწე დიზაინერმა მათურელიმ წარგვიდგინა. ჭრელი ფერები, კაბა ხალათები და თხელი ქსოვილები ეფექტურად და თვალში საცემად გამოიყურებოდა. Коллекция посвящена восточным мотивам, посвящена Босфору, называется Spring Summer Bosphorus. И сегодня я подарю такую маленькую восточную ночь для своей родины. გამო ბათუმელი დიზაინერის თაკო მექვაბიძის კოლექციის ჩვენებით დასრულდა, რომელზეც სასტუმრო კოლიზეუმის ღია აუზთან გადავინაცვლეთ. დიზაინერმა ინსპირაციად ჩადრიანი ქალი აირჩია, ასე რომ კოლექციაში აქცენტი თვალებით გაწყობილ კაბებზე გაკეთდა. თემატიკა იყო ჩადრიანი ქალი, თირფესი კაბაზე გაუსვე უფრო აქცენტი. აჭარა ფეშენ ვიკის მომდევნო დღეების, მოდის კვირეულის სტუმრების და ჰაილაითების შესახებ ნიუსბოქსის მომდევნო გამოშვებებში მოგიყვებით.